მისვლისთვის. გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნა გოგოლაძე საქართველოში თურქეთის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო და მასზე ორ ქვეყანას შორის არსებულ გარემოს დაცვის საკითხებზე, სარწყავ სექტორში შექმნილ ვითარებაზე, კატასტროფების მართვასა და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებზე იმსჯელეს. მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ ერთობლივი თანამშრომლობით მსგავსი პრობლემების უფრო ეფექტურად გადაჭრა მოხერხდება. მსგავსი ამ ორ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მათი გამოცდილების გაზიარება, ჩვენთან არსებული სიტუაციის გაცნობა და საუკეთესო გადაწყვეტილებებამდე მისვლა, სწორედ თანამშრომლობის გზით შეიძლება ვისაუბრეთ იმ სფეროებზე, სადაც შეიძლება ჩამოყალიბდეს კარგი თანამშრომლობა ჩვენ ორ ქვეყანას შორის. ეს იქნება სადღეო სექტორი, კატასტროფების მართვა თუ ტრანსსაზღვრობუნებრივი რესურსების მართვა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ერთობლივი თანამშრომლობით მოვახერხებთ მსგავსი პრობლემების უკეთესად გადაჭრას. აღნიშნული შეხვედრა გარემოს დაცვის მინისტრთან ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან განვიხილეთ თანამშრომლობის საკითხები ორ ქვეყანას შორის გარემოს დაცვის სფეროში. ვფიქრობთ, მოვიწვიებთ ექსპერტები უახლოეს პერიოდში, ვინაიდან ორ მეზობელ ქვეყანას აქვს არა მარტო მსგავსი ბუნება და ლანდშაფტი, არამედ მსგავსი მიდგომა გარემოს დაცვის საკითხებისადმი. ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი გარემოს დაცვის კუთხით.